გახმაურებული საქმეები უახლოეს მომავალში დასრულებულად გამოცხადდება. ამის შესახებ ჟურნალისტებთან შეხვედრისას გენერალურმა პროკურორმა არჩილ კვილაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ისეთი საქმეები, როგორც არის გირგვლიანისა და რობაქიძის საქმე, დამოკიდებულია ობიექტურ რეალობაზე და თავისი მასშტაბებით გამოძიებამ აჩვენა, რომ საქმეში ფიგურირებს ბევრი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი და საჭირო იყო მათი დაკითხვა. საქმეების დასრულება მიუხედავად ჩვენი დიდი სურვილისა დამოკიდებული არის ობიექტურ რეალობებზე. კერძოდ, საქმე დასრულებულად ცხადდება მაშინ, როდესაც არის ყველა მტკიცებულება მოპოვებული და ყველა საგამოძიება მოქმედება დასრულებული. თავისი მასშტაბებით აი ამ საქმეების გამოძიება მაჩვენა, რომ როგორც გირგვლიანის, ასევე რობაქიძის, რომ იქ ძალიან ბევრი პირი ფაქტიურად ძალოვანი სტრუქტურების თითქმის მთელი ვერტიკალი იყო ჩართული და ამიტომ ბუნებრივია, საჭირო გახდა ყველა ასეთი პირის დაკითხვა, ყველა შესაბამისი მტკიცებულების მოპოვება, რაც გარკვეულ სიძნელეებს უკავშირდება. ზოგიერთი მათგანი არ არის საქართველოში და ვინც არ არის, თქვათ, მათთან კომუნიკაცია შესაბამისად ფერხდება და კიდევ ზოგიერთი მტკიცებულების მოპოვება დიდი დროის გასვლისა და მინდა ახლავე ვთქვა მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის გამო, რაც შეიმჩნევა და ფიქსირდება როგორც გირგვლიანის, ასევე რობაქიძის საქმეში, ასევე ართულებს ნამდვილი სურათის აღდგენას. ამან გარკვეული, ასე ვთქვათ, დროის გაგრძელება დაისაჭიროა, მაგრამ შორს არა ვართ იმ დროსთან, როდესაც აი ამ საქმეებს ჩვენ დასრულებულად გამოვაცხადებთ. თამარ ჩატლაძე დაესწრო შეხვედრას მთავარ პროკურორთან. თამარ, რა თემებზე ისაუბრა კიდევ არჩილ კვილაშვილმა? გარდა ამ გახმაურებული საქმეებისა, რომელიც ჯერ კიდევ გაუხსნელია, არჩილ კვილაშვილი სხვა კონკრეტულ საქმეებსაც შეეხო. მთავარი პროკურორი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ბრალი დაუმძიმდეს როგორც ირაკლი ოქრუაშვილს, ასევე ბაჩუ ახალაიას. ბოლო პერიოდში პროკურატურაში შესული საჩივრები შეეხება როგორც ირაკლი ოქრუაშვილის თავდაცვის მინისტრობის, ასევე პროკურორობის პერიოდს. ასევე მთავარი პროკურორის განცხადებით, პროკურატურა ამ დროისთვის აწარმოებს გამოძიებას თავდაცვის სამინისტროში საფინანსო საბიუჯეტო საქმიანობაზე, როდესაც ამოწყებას ბაჩუ ახალაია ხელმძღვანელობდა. თუკი რაიმე კონკრეტული დოკუმენტაცია ღვევები იქნება აღმოჩენილი, შესაძლოა ამ მიმართულებით ბაჩუ ახალაიას ბრალი დაუმძიმდეს. დამატებითი ბრალი წარედგინება თუ არა ბაჩუ ახალაიას, ამის შესახებ პერსპექტივას არც უარყოფ და არც დავადასტურებ. მინდა ვთქვა, რომ დიდი მოცულობით ხდება მრავალი თემატიკის შესწავლა, რომელიც ეხება როგორც პირადი ღირსების შელახვას, ცემას, წამებას და მსგავს, ისევე როგორც საფინანსო ეკონომიკური საქმიანობის შესწავლას თავდაცვის სამინისტროში. ეს პროცესები მიმდინარეობს, ამიტომ მომავალში გამორიცხული ბუნებრივი არაფერი არ არის. რა თქმა უნდა, იმ ათასობით განცხადებაში პრეტენზიები, რომელიც არის, მათ შორის უკავშირდება პერიოდს, როდესაც ის იყო პროკურორი და ასეთები გვაქვს და ამის შესწავლა ხდება. და გარდა ამისა, ჩვენ ვსწავლობთ თავდაცვის სამინისტროს საფინანსო ეკონომიკურ საქმიანობას მთლიანად. იმ პერიოდს, სადაც მათ შორის იყო მინისტრი ბატონი ოქროაშვილი. და შესაბამისად, თუკი გამოძიების შედეგად იქნება გამოვლენილი ისეთი ინფორმაცია, რომელიც მისი შესაძლო დანაშაულის ნიშნების მატარებელი იქნება, ჩვენ რა საკურველია არ დავიხევთ უკან ამ შემთხვევაში. და ჩვენი დამოკიდებულება ბატონი ოქროაშვილის მიმართ არის წმინდად კანონის გადმოსახედიდან გამომდინარე. მთავარი პროკურორი გუშინ მისი უწყების მიერ გავცელებულ ფარულ ვიდეო მასალასაც გამოეხმაურა, სადაც ნაჩვენებია კონკრეტული ადამიანების პირადი ცხოვრება. არჩილ კვილაშვილის განცხადებით, ამ ვიდეო მასალის გასაჯაროება მიზნად ისახავდა წინა ხელისუფლების მანკიერი თვისებების გამომშხავნებას. ასეთი კადრის მხილველი ადამიანი გაღიზიანდება და მასში ეს დადებით ემოციას არ აღძრავს, მაგრამ საკითხი დგას შემდეგნაირად: თუ ეს ავადმყოფობა იყო ამ სახელმწიფოს ავადმყოფობა იმის გამო, რომ საზოგადოება არ გაღიზიანდეს, რა ვქნათ, დავმალოთ? მაგ ლოგიკით არც ცოცხები არ უნდა ყოფილიყო ნაჩვენები, იმიტომ რომ საზოგადოების გაღიზიანება გამოიწვია. არ უნდა ყოფილიყო ნაჩვენები ალბათ ცემატყეპასთან დაკავშირებული უამრავი სხვა მასალები, მაგრამ მე არ ფიქრობ და არ თვლი, რომ ჩვენ იმის გამო, რომ ძაფრ და ან უარყოფით ემოციას აღძრავს მსგავსი კადრების ხილვა საზოგადოებაში, ამიტომ ეს ჩვენ უნდა დავმალოთ. გარდა იმისა, რაც
თქვენ მოისმინეთ, ნახეთ, რომელიც წინა რეჟიმის პირობებში იქნა დაგროვილი და რომელიც ასახავს ბევრი მეტნაკლებად ცნობილი ადამიანის პირადი ცხოვრების დეტალებს. Да, амит имис тма гвиндода, ром методи, ткват, мартвис, сахэнцифо мартвис методи. Иго системурат ацтенили, рогорц канонс, асеве им гиребулебэбс, разэц сазогадоеба унда идгэс. Логикурия, ром мас даматэбити брали царедгинеба, ай им эпизодзе, ромелиц гушин гахта ткуэнтвис снобили. Როგორც უკვე თქვენ მოისმინეთ, დღევანდელ ბრიფინგზევე გახდა ცნობილი, რომ ამ ვიდეო მასალებით ბრალი დაუმძიმდება თავდაცვის სამინისტროს ყოფილ მაღალჩინოსანს მეგის კარდავას.